ორდღიანი სამძებრო სამუშაოების შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტის თანამშრომლებმა სვანეთში თეთნულდის მთაზე მყოფი 4 რუსი ალპინისტი გამოიყვანეს. სამაშველო ოპერაციებში შინაგან საქმეთა სამინისტროს 8 კაციანი ჯგუფი მონაწილეობდა. ალპინისტების პოვნას, უამინდობა, უშლიდა, ხელს დღეს მათი გამოყვანა ვერტფრენის მეშვეობით მოხერხდა ტურისტების ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ერთ-ერთი ალპინისტი, რომელმაც ფეხი დაიზიანა, საავადმყოფოშია გადაყვანილი. Большое спасибо. გულითადი მადლობა მინდა გადაუხადო ქართველ მაშველებს ჩვენი გადარჩენისთვის. მძიმე სიტუაცია იყო, ფეხი ძალიან მტკიოდა, დიდი გზა იყო გასავლელი და ჩვენ მარტო იქიდან ვერ გამოვიდოდით. დღესდილით გამოიდარა, იყო საფრენი ამიდი, ამიტომ თბილისში შინაგან საქმეთა სამინისტროს სამაშველო დანაყოფი მესტის სამაშველო დანაყოფთან ერთად ვერტფრენის საშუალებით შეფრენილი იქნენ თეთნულდის წვერვალზე და ჯგუფი დაზარალებულთან ერთად რუსები ჯგუფი იქნა ევაკუირებული.